შუდაბის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ფეკა ბაციკაძე გაუძღობა, ლარი კლავ გაუფასურდა დღევანდელი ვაჭრობის შედეგად 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 44 თეთრი გახდა შესაბამისად აქამდე მოქმედ კურსთან ცვლილება 3.5 თეთრია. დღევანდელ შეხვედრაზე ბიზნესსა და პრემიერ-მინისტრის შორის ეროვნული ვალუტის თემაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო. შეხვედრიდან გამოსული კერძო სექტორი დღეს ამბობდა, რომ შეხვედრაზე 10 თემა განიხილეს, თუმცა დაკონკრეტებისგან თავი შეიკავეს. საქმის კურსი ეცადა ამ თემების ჩამონათვალი მოეპოვებინა, როგორც მოსაუბრელი იყო ბიზნეს ყველაზე მეტად შემდეგი თემები აწუხებს. ეს არის ლარი, FDI, სასამართლო, სხვადასხვა რეგულაციები, საქსტატის მეთოდოლოგიაში მეტი სიცხადე, სახელმწიფო ბიუროკრატია, PPP პროექტებში მეტი სიცხადე, კაპიტალის ბაზრის განვითარება, განათლება, სექტორული პრეფერენციები. თელავი გელანტია გვერდება პირდაპირ ეთერში და სწორედ ის მოგვიყვება შეხვედრის დასრულების შემდეგ, რა განცხადებები გაკეთდა ბიზნესის მხრიდან, რადგან ვიცით, რომ ღარიბაშვილი მედიასთან ამ შეხვედრის შემდეგ და არც მანამდე არ გამოჩენილა. თელავი, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, ბექადია. მიუხედავად მედიის თხოვნისა თუ მოთხოვნისა თუ მოწვევისა, დღეს პრემიერმა არის სრულად ჩვენს კითხვებზეც გაეცა პასუხი, არადა ბუნებრივია კითხვები, თუ ვინმესთან შეიძლება გქონდეს, ეს არის ხელისუფლება, მთავრობის მეთაური, მხოლოდ მშრალი რელიზი გაავრცელა პრემიერის პრესამსახურმა შეხვედრის შემდეგ, სადაც წერია, რომ საუბარი შეეხო კრიზისიდან გამოსვლის კონკრეტულ ხედვას და ხაზი გაესვა, რომ ამ პროცესში მნიშვნელოვანია ვაქცინაციის გააქტიურება, რათა რეალურად ამუშავდეს ბიზნესი და ეკონომიკა. სხვადასხვა პრესრელიზში არაფერი ეწერა ლარის კურსზე, არადა როგორც უკვე ვთქვით, იმ 10 თემას შორის, რომელიც მსხვილმა ბიზნესმა პრემიერთან შეიტანა, დღეს იყო ლარის კურსი, რომელიც თანაბრად აწუხებს ყველას დღეს ქვეყანაში. ამიტომ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრის შემდეგ ბიზნესმენებს პირველი კითხვა სწორედ ლარზე დავუსვით, რა ხედვა აქვს მთავრობას, როგორ წარმოუდგენია პრემიერს ლარის სტაბილურობა და უნდა გააქტიუროს თუ არა სავალუტო ინტერვენციები ეროვნულმა ბანკმა. თელარა, დაგაწყვეტინებ, დღეს ონლაინ სესია ჰქონდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, სადაც მან თქვა, რომ უტოპია ინტერვენციები ებრძოლ ლარის გაუფასურების ფუნდამენტურ ფაქტორებს, თუმცა მან ასევე დაანონსა, რომ წელსაც დახარჯოს ები რეზერვებს, ოღონდ ეს ვერ შეცვლის იმას, რასაც განსაზღვრავს ფუნდამენტური ფაქტორები. ეს ასეა, რაოდენს ამწუხაროც არ უნდა იყოს, თქვა კობაგვენეტაც. ხო, რეზერვებს რომ დახარჯავს ეროვნული ბანკი, ამის მოლოდინი აქვს ბიზნესს. მოკლედ, ისინი თავიანთ განცხადებებში იყვნენ მოზომილები, ტრადიციულად ასე ჩვევია ხოლმე ბიზნესს, თუმცა შედარებით პირდაპირი იყო ლაშა პაპაშვილი, რომელმაც თქვა, რომ რეზერვები არსებობს და იქნება იმისთვის, რომ ეროვნულმა ბანკმა ის უნდა დახარჯოს საჭირო დროს. ლარის კურსი არის თავარი ეკონომიკური ბარომეტრი ჩვენ. რა ხედვა აქვს პრემიერს? ჩვენ საერთო ხედვებთან დაკავშირებით ეს იყო პირველი შეხვედრა. კიდევ ამბობ, შემდეგი შეხვედრები გვექნება და ყველაფერს კიდევ რაღაც ხო გითხრათ? ანუ აქეთ დაგამშვიდათ თუ იქით დაამშვიდეთ? დღეს რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე? დაგამშვიდა არა, არა, სასაკურველი აღნიშნა, ძალიან დაგამშვიდა. ყველაფერი ძალიან ადეკვატურია. ის იმედი უნდა გქონდეთ. იმის იმედი უნდა გქონდეს, რომ ერთად უნდა ვიმუშაოთ, რომ ეკონომიკა ფეხზე დავაყენო და ამ მდგომარეობაში არ ვიყოთ. აი მეტი რა უნდა დავამატო, არ ვიცი. აუცილებლად დაუჭირდა, რა თქმა უნდა, ინტერვენცია უნდა გააბარო რეზერვისთვის იქნება. სახელი ქვია რეზერვი. ყველა მხარე შეთანხმდა, წარმოდგენილი ლიმიტი იყო ყველა მხარე შეთანხმდა, რომ ეს არის ნომერ პირველი პრობლემა. ეხლა ამ წუთას და ჩვენ ჩვენი ხედვა დავაფიქსირეთ. არის რა? მოისმინა, გაიგო ყველაფერი და უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი. გეგმა არ შეიძლება აქ იყოს. აქ არის ყოველდღიური მუშაობა. დილით გაიღვიძებ უნდა იმუშაო, საღამოს უნდა დაძინებს ინ ისე უნდა იმუშაო და იმუშაო, იმუშაო. ეს არის პრობლემა. ანუ პრემიერი ხარს უჭერს, რომ ეროვნულმა ბანკმა ინტერვენციები განაგრძო. პრემიერი ხარს უჭერს ლარის სტაბილურობას. ერთ შეხვედრაში, რა თქმა უნდა, ეს რთული არის, ამის ესე არ წდება, რა თქმა უნდა. თუმცა განწყობა იმისა, რომ ასე ვთქვათ, ამ საკითხის დეტალურ განხილვა მოხდება, აშკარად არსებობს. მოლოდინი როგორი არის ლარის კურსთან დაკავშირებით? მე ძალიან მიჭირს მოლოდინების გაკეთება, ვინაიდან ყველა წინაპირობა არსებობდა იმისთვის, რომ ლარი გამყარებოდა წლის დასაწყისის განმოსახედიდან. დღეს ხარა ფაქტიც არის, ფაქტი არის, დანარჩენი დრო გვაჩვენებს. ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი ორგანო და თვითონ განსაზღვრავს, როდის უნდა გააკეთოს
ინტერვენციები აქედან გამომდინარე რთულია ამას საუბარი. კარგია ის რომ ფაქტიურად ფიზიკური პირების უმრავლესობა დღეს ლარში აქვს ცესხები და შესაბამისად ქართული მოსახლეობის უმეტესი ნაწილს ასე თქვა კურსი ცვალებადობა არ ახდენს ზეგავლენას. რაც შეეხება კურს რა თქმა უნდა ეს ბიზნესზე და ამაზე ხაზე გაესო სხვადასხვა ბიზნეს წარმომადგენლებისგან საუბარს რომ კურსზე ზეგავლენა კურსის ფაქტორი რა თქმა უნდა მათ ბიზნესზე მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს, მაგრამ საუბარი არის იმაზე რომ სამწუხაროდ საქართველოს მთლიანად არ ამარტო კურსი არამედ ბევრი ფაქტორი არის რომელიც საკმაოდ რთული არის ქართული ეკონომიკისათვის წლის პირველ ნახევარში და აქედან გამომდინარე ამ გამოწვევებზე საჭირო არის პრემიერს რა ხედვა აქვს ლარის კურს მოკლევადაში როგორ დაიჭერს ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ბიზნესებისგან ჩვენგან დაისვა კითხვები და პასუხი იყო ის რომ ამაზე რა თქმა უნდა მთავრობა ფიქრობს და ალბათ მოკლე პერიოდში მოხდება ერთობლივი შეხვედრა სადაც ბიზნესის წარმომადგენლებიც იქნებიან იქნება ეროვნული ბანკის წარმომადგენლებიც და ამავე დროს თავრობის წარმომადგენლებიც ბოლო პერიოდში ხელისუფლების ეკონომიკური გუნდის ლიდერებიც ასე ვთქვათ პარლამენტში გულისხმობ დავით სონღულაშვილს და ირაკლი კოუზანაძეს მოუწოდებენ თავრობას და ეროვნულ ბანკს მეტი კოორდინაციისკენ და სავარაუდოდ თუ უკვე არ იყო ასეთი შეხვედრა ან სატელეფონო კომუნიკაცია პრემიერსა და კობა გვენეტაძეს შორის ალბათ ის უახლოეს მომავალში შედგება. ეს რაც შეეხებოდა ლარს პრემიერთან მიწვეულ ბიზნესმენებს ასევე ვკითხეთ ზოგადად რა შთაბეჭდილება დარჩათ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრის შემდეგ ანუ რა ხედვა აქვს პრემიერ მინისტრს როგორ წარმოუდგენია ეკონომიკური კრიზისის დაძლევა ან უცხოური ინვესტიციების მოზიდვა ქვეყანაში და საერთოდ ვინ დაამშვიდა ამ შეხვედრაზე შეგვიძლია ისევ ბიზნესის ხმა მოისმინოთ. ეკონომიკა კრიზისშია, იცით, აუცილებლად არის სწრაფი გადაწყვეტილებები მისაღები. ჩვენ ამაზე ღიად საუბრობთ და ყოველთვის ღიად ვისაუბრებთ. ამიტომ თანდათანობით პრემიერი შეხვდა, რომ თითოეულ საკითხს მიხედავს, ქვეყნებს ერთობლივი შეხვედრები, ეს ხო პირველი შეხვედრა, ამით არ უნდა დამთავრდეს რასაკურველია, ჩვენ ამის მოწოდინებული ვართ, რომ ბევრი შეხვედრა გაკეთდეს, იმდენი შეხვედრა, რამდენი საჭიროა, რომ ბიზნესი დადგეს ფეხზე, რამე თუ ძლიერ ეკონომიკას ქმნის ბიზნესი და ძლიერი ეკონომიკა არის მთავარი ფორმულა, საწინდარი ქვეყნის წარმატებისთვის. ყველაზე მთავარი მესიჯი, რაც საზოგადოებამ ნახა, ის რომ ეს პრემიერ მინისტრი არის პრო ბიზნესური. აქამდე არ იცოდით ეს მეორე დაბრუნდა. ჩვენ ვიცოდით, მაგრამ ძალიან მთავარი, ძალიან მნიშვნელოვანია რა მოქალაქეების. აი ახლა ისეთი კრიტიკული გარდამტეხი სიტუაცია არის ამ პანდემიის გამო ამ ქვეყანაში და მსოფლიოში, რომ ეს მოტივიც კი ის, რომ ადამიანი პრობიზნესური ვარ, აცხადებს. ის, რომ ადამიანი ახალგაზრდაა, ის, რომ ადამიანი ჯანოვანი ცავსია, განათლებულია და რაც თავარია, კარგი ოჯახია, კარგი ყველაფერი. ეს ლარის კურს შველი ზუსტად ეს. ჩვენი პოზიციები ერთმანეთს ემთხვევა. ყველა ვინც კი გავიდა, მე დაახლოებით 15 ადამიანი იყო, გავიდა არის ემოციაში არის კმაყოფილი იმითი რაც გაიცვალა დღეს ამ შეხვედრაზე. ის თანხვედრა არის ამ ხედვების, თანხვედრა არის განვითარების ნაბიჯები რა უნდა გადაიდგას დღეს ყალდაზე. კიდევ ერთი კითხვა იქნება თუ არა მესამე ლოკდაუნი ქვეყანაში. როგორც ბიზნესმენებმა გითხრეს, ამაზეც იყო პრემიერთან შეხვედრაზე საუბარი, ზოგადად ბოლო პერიოდში ხშირად გვესმის, რომ შესაძლოა იყოს მესამე ჩაკეტვა ეკონომიკის, რადგან ეპიც სიტუაცია უარესდება. კერძო სექტორის სურვილია, რომ თუ მთავრობა კიდევ ერთ ლოკდაუნს გამოაცხადებს, ამაზე წინასწარ ჩააყენოს ბიზნესი საქმის კურსში. გაჟღერდა ეს საკითხი, ორი მნიშვნელოვანი თემა არის აქ. ერთი არის ის, რომ მესამე ჩაკეტვის შემთხვევაში ბიზნესთვის ეს იქნება უმძიმესი და მეორე რაც ამ თემასთან მნიშვნელოვანია არის ის რომ თუ ესეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული ბიზნესი უნდა მოემზადოს ამიტომ რაც უფრო ადრე იქნება რაც უფრო მხოლოდ აუცილებელი მინიმუმი გაკეთდება ამისთვის რომ ბიზნესს კონდეს დრო რომ გადაალაგდეს ვინაიდან ორი ჩაკეტვა უკვე ბიზნესების და ეს უამრავთან გვაქვს შეხება მათთვის და ბანკებისთვისაც ეს არის ძალიან ძიმე და აქედან გამომდინარე ესეთი აუცილებლობა თუ დადგა აუცილებლად წინასწარ უნდა განცხადდეს გეგმები რომ ბიზნესებმა მაქსიმალურად გადაალაგდნენ და ადაპტაცია გაიარონ. ძალიან კარგია ის რომ მარტიდან ფაქტურად ბევრმა ბიზნესმა დაიწყო ქმედება და ისინი ამუშავდნენ. ნუ ხედავთ იმას რომ შეიძლება პოტენციურად თეორიული რისკი არსებობდეს მესამე ლოკდაუნის, მაგრამ ეს უნდა იყოს ძალიან მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ რისკები მნიშვნელოვანწილად იქნება ასე ვთქვათ გაზრდილი და ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანი იქნება რომ ბიზნესებმა ინდუსტრიებმა წინასწარ იცოდნენ.
მოკლედ ეს იყო მსხვილ ბიზნესთან ირაკლი ღარიბაშვილის პირველი შეხვედრა, მეორედ გაპრემიერების შემდეგ. ფაქტია, შეხვედრა იყო ზოგადი, ასე ვთქვათ, გაცნობიტი ხასიათის და ტრადიციულად ბიზნესმა ისაუბრა იმ პრობლემებზე, რომელთა ნაწილი შეიძლება 2013-2015 წლებშიც კი ჰქონდა კერძო სექტორს, ანუ მაშინ, როცა ირაკლი ღარიბაშვილი პირველად მართავდა საქართველოს მთავრობას. ბექა, მადლობა. თელარგიანტელს დღემდე შეხვედრის დეტალები სწორედ ის გვერთვებოდა. პირდაპირ ეთერში განაგრძობთ გადაცემას. ინვესტორებისგან გვაქვს დასტური, კაშხალს არ შეეხებიან იქამდე, ვიდრე კვლევები არ გადამოწმდება. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნოვამ განაცხადა. მინისტრმა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრთან ლევან დავითაშვილთან ერთად ნამახვანი ჰესის პროექტთან დაკავშირებით პროფილურ ექსპერტებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. ნათია თურნოვას განცხადებით სახელმწიფო მზადაა ჩაერთოს ორგანიზაციების დაინტერესებული ექსპერტების კვლევების დახვეწაში. ელენე გოგბერაშვილი გვეტყვის მეც რა გადაწყვეტილებები მიიღეს დღევანდელ შეხვედრაზე. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბექამ, სანამუშოოდ ნამახვან ჰესის პროექტთან დაკავშირებით დღევანდელი შეხვედრის დეტალებზე ვისაუბრებ. მანამდე გეტყვით, რომ დღეს ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნოვამ განცხადება გააკეთა ლარის კურსთან დაკავშირებით. ჩვენ არ გვაქვს სხვა არჩევანი, ყველა უნდა ვიყოთ კოორდინაციაში იმის და გავატაროთ ყველა ღონისძიება ლარის სტაბილურობისთვის. როგორც ნათია თურნოვა ამბობს, პრემიერის ინიციატივით იქმნება რამდენიმე სათათბირო ორგანო ბიზნესის ჩართულობით, რომელიც მათ შორის შეიმუშავებს რიგ რეკომენდაციებს მაკროეკონომიკური სტაბილური მაკროეკონომიკური გარემოს შექმნისთვის ქვეყანაში. ნათია თურნოვამ დღეს განაცხადა, რომ ლარის დასტაბილურების მიზნით ინტერვენციებს ახორციელებს მათ შორის ცენტრალური ბანკი, რაც შეხება უშუალოდ ეკონომიკის სამინისტროს პრეროგატივას. ეს დაკავშირებულია როგორც ინვესტიციების მოზიდვასთან ქვეყანაში, ასევე ტურიზმის სექტორის გახსნასთან და ამ მიზნით, როგორც თურნოვამ დაანონსა, ამ მოხდება მათ შორის სახმელეთო საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით მსჯელობა, თუმცა ამ გადაწყვეტილებას მთავრობა მიიღებს მოსალოდნელი მესამე ტალღის რისკებიდან გამომდინარე. გარდა ამისა, თურნოვამ ისაუბრა მათ შორის პრივატიზაციის პროცესთან დაკავშირებით. როგორც ცნობილია, გუშინ საქართველოს მთავრობამ რამდენიმე ათეული საპრივატიზაციო ობიექტი წარუდგინა ბიზნეს და, როგორც თურნოვა ამბობს, ყველა მხარე, ყველა სტრუქტურა უნდა იყოს ერთმანეთთან კოორდინაციაში იმისთვის, რომ მოხდეს ქვეყანაში ეროვნული ვალუტის სტაბილურ ნიშნულზე შენარჩუნება. ესე იგი, პრემიერ-მინისტრი ქმნის რამოდენიმე სათათბირო ორგანოს ბიზნესის ფართო ჩართულობით, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენი მისწრაფება არის, რომ მაქსიმალურად, აი როგორც დღეს ექსპერტებს ვთავთ ამ ნამახვანის პროცესში, ასევე თვითონ ბიზნესის წარმომადგენლები ჩაერთონ მდგრადი და სტაბილური მაკროეკონომიკური გარემოს შემანარჩუნებელი ღონისძიებების შემუშავებაში. რაც შეეხება ეროვნულ ვალუტას, რა თქმა უნდა, ესეთი საკითხია, რომელიც ბიზნესსაც აწუხებს და ნებისმიერ ჩვენთაგანს აწუხებს, მოსახლეობას აწუხებს პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომელიც თითოეული ადამიანის ჯიბეს ეხება. აქედან გამომდინარე, არ არის გასაკვირი, რომ ერთ-ერთი მსჯელობის საგანი სწორედ ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებული პოლიტიკის გაუმჯობესება და სრულყოფა არის ბატონ პრემიერთან, ბატონ პრემიერსა და ბიზნესმენებს შორის. აქ არის ორგვარი მიდგომა. ერთი, ეს არის მოკლევადიანი უფრო ღონისძიებები, რაში ჩართული არის ეროვნული ბანკი და ფინანსთა სამინისტრო, პირველ რიგში ეროვნული ბანკი, რომელიც გამოიხატება სხვადასხვა სახით მასტაბილიზირებელი ინტერვენციების გზით. მეორე არის უფრო საშუალოვადიანი გეგმა, რომელშიც მაგალითად იგივე ეკონომიკის სამინისტრო ვარ ჩართული. ეს არის მეტი ინვესტიციის მოზიდვა ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის უცხოური ვალუტის შემოდინების და არა გადინების წყარო. ეს არის მეტი ადგილობრივი წარმოების განვითარება, მათ შორის ენერგეტიკაში, რომ იმპორტი შემცირდეს და ადგილობრივი წარმოება იყოს პირველ რიგში ჩვენ ბაზარზე წარმოდგენილი და შესაბამისად ვალუტა არ გაედინებოდეს ქვეყნიდან იქ, სადაც ჩვენ შეგვიძლია ჩავანაცვლოთ იმპორტი. ეს არის ტურიზმის დროული აღდგენა და აქ ვამბობთ ჩვენ, რომ რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური რისკების გათვალისწინებით ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მალე სახმელეთო საზღვრებიც უსაფრთხოდ შევძლოთ და გავხსნათ და ტურისტები შემოიტანენ უცხოურ ვალუტას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ფულად ბაზარზე, რომ დაასტაბილიზოს ლარი. და თქვენ იცით, რომ გუშინ პრივატიზაციის ძალიან დიდი პაკეტი წარმოადგენთ, რაც ასევე საფუძველი არის ინვესტიციების, მათ შორის უცხოურ ინვესტიციების. ეს არის ჩვენი ნაწილი, მაგრამ ყველა უნდა ვიყოთ კოორდინაციაში და ამიტომაც საბჭო იქნება და ბიზნესთან კოორდინაციაში მათ შორის.
ეს განცხადება ეკონომიკის მინისტრმა ნათია თუნდაო სამინისტროში ამახვან ჰესის პროექტთან დაკავშირებით სპეციალისტებთან გამართულ შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ამ შეხვედრას ესწრებოდნენ როგორც გეოლოგები, ასევე ჰიდროლოგები, სეისმოლოგები და დღევანდელ შეხვედრაზე იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ სამინისტრო მისცემს ორთვიან პერიოდს სპეციალისტებს და ეს ორთვიანი პერიოდი გამოყენებული იქნება იმისთვის, რომ უკვე ჩატარებულ კვლევებთან დაკავშირებით სპეციალისტებმა წარმოადგინონ საკუთარი ხედვები. ამ ხედვებს უკვე სამინისტრო მოისმენს ორი თვის შემდეგ და მოხდება მათი გათვალისწინება. დღეს ეკონომიკის მინისტრმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ინვესტორ კომპანია ენკასთან მიღწეული შეთანხმების მიხედვით მანამდე იქნება შეჩერებული ძირითადი სამშენებლო სამუშაოები, რაც დაკავშირებულია იქ კაშხრის მშენებლობასთან, სანამ სპეციალისტების მხრიდან არ დაიდება კონკრეტული რეკომენდაციები. მადლობა ელენე გოგბერაშვილს. საქმის კურსს ამ ინფორმაციით ვასრულებ დღის ამბები გელით 18 საათზე ტელევიზიის ეთერში. ნახვამდის.